უსინათლოთა კავშირის წევრები 29 ივნის ჩანიშნულ ყრილობაში მონაწილეობის მიღებას არაპირებენ და ამბობენ, რომ კავშირის თავმჯდომარესა და გამგეობის წევრებს ლეგიტიმაცია აქვთ დაკარგული. მათი თქმით, ისინი უსინათლოთა კავშირის შენობაში აღნიშნულ პირებს მუშაობის გაგრძელების საშუალებას არ მისცემენ. პარალელურად კი ერთ წელზე მეტია გრძელდება სასამართლო დავა უსინათლოთა კავშირის მოქმედი და ყოფილი თავმჯდომარეების წინააღმდეგ, რომლებსაც გამოძიება 3 მილიონი ლარის ოდენობის თანხის გაფლანგვას ედავება. ეხლა არის ესე ვთქვათ კრიზისული პერიოდი უსინათლოთა კავშირში, ვინაიდან უკვე ლეგიტიმაცია დაკარგულმა გამგეობამ ყრილობა 29-ში ჩანიშნა ონლაინ, რომელსაც ჩვენ არ ვესწრებით, ვინაიდან არ მიგვაჩნია მათი ჩანიშნული ყრილობა და ფორმალურად თავმჯდომარე ვინც უნდა იყოს ამ ყრილობის ლეგიტიმურად, ამიტომ არ ვესწრებით და მისი დასრულების შემდეგ ჩვენ ჩავატარებთ ახალ ყრილობას, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი სამოქმედო გეგმა იმ არჩევნებამდე, რომელიც უნდა ჩატარდეს თითოეული წევრის მონაწილეობით. ევანდელი დღე ფიქრობ არის იმ პროცესის დასაწყისი, რომელიც მოიტანს უსინათლოთა კავშირში საქმეების გამოსწორებას და ამ ორგანიზაციის დაბრუნებას მისი წევრებისათვის, ვისთვისაც არის დანიშნული ეს ორგანიზაცია და რაც ამ ორგანიზაციის მოწოდება. კავშირში არის კრიზისი, სახელმწიფოსგან საჭიროებს დახმარებას. დახმარებას იმ კუთხით, რომ ეს კრიზისი არ გაღრმავდეს და მიიღოს შესაბამისი ფორმები, რომელიც შემდგომში უზრუნველყოფს უსინათლოთა უფლებების მეტ დაცვას.